ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია თავად ისნის რაიონის მოსახლეობაში ერთ-ერთი მთავარი ქუჩისთვის სახელის შეცვლამ. რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის განცხადებით კი, რომელიც ამ ცვლილებების ინიციატორი იყო, სწორედ ადგილობრივების ხელმოწერების საფუძველზე დააყენა საკრებულოში ქაქუცა ჩოლოყაშვილის ქუჩისთვის სახელის შეცვლის საკითხი. ცვლილებას, რომელიც თვითმმართველობის ორგანო ხმათა უმრავლესობით დაამტკიცა, საკრებულოს უმცირესობა და რამდენიმე დამოუკიდებელი დეპუტატიც აპროტესტებს. სასწორდეთ ხადაბრა მაგრამ ერთის მოღვაწეობა და მეორის მე რატომღაც მგონია რომ ჩემი გადასახედიდან ცოტა უფრო მძიმეა ბერი გაბრიელის აუცის ცხოვრება. გადაწყვეტილებას ქაქუცა ჩოლოყაშვილის ქუჩისთვის ბერი გაბრიელის გამზირი ეწოდებინათ საკრებულოს ხდომაზე მხარი ისნის მაჟორიტარი ზურაბ ნეფარიძის გარდა კიდევ 31-მა დეპუტატმა დაუჭირა. ცვლილების მიზეზი და ინიციატივა კი, როგორც თავად მაჟორიტარი აცხადებს, ადგილობრივი მოსახლეობის მიერ შეგროვებული დაახლოებით 3000 ხელმოწერა იყო, რომელიც მან საკრებულოს გადაუგზავნა. ბერი გაბრიელი იმიტომ რომ აქ ცხოვრობდა, იმიტომ რომ აქაური იყო და იმიტომაც რომ ხალხს უნდოდა. ისნის რაიონში მდებარე ქუჩაზე დამისამართება ჯერ არ შეცვლილა, თუმცა გადაწყვეტილება ოფიციალურად ძალაში უკვე შესულია. ამ რაიონის ერთ-ერთმა მთავარმა ქუჩამ გამზირის სტატუსი მიიღო და ქაქუცა ჩოლოყაშვილის ნაცვლად ბერი გაბრიელის სახელობის გამზირი დაერქვა. ჩოლოყაშვილი პიროვნება იყო დიდი, ხო? არ იყო ვიღაცა ის. არავითარი ხელმოწერა არ ყოფილა. ხელი მოვაწერეთ რომ ყოფილიყო გადაერქვათ ეს. სუყვება ხო? პრობლემას არ წარმოადგენს ეგ რა ერქმევა ახლა ქაქუცა ჩოლოყაშვილის ერქმევა თუ ინდა ბერის ბარბარა სეკლერსიკით ბოგდან ხმელნიცკი იწყება. რაღაც ჩოლოყაშვილის გადარქმევა იყო, ხო, აუცილებელი და საჭირო. 31 მომხრეები წინააღმდეგ მხოლოდ თითო. საკრებულოს ოქმის მიხედვით იმავე სხდომაზე, როცა ჩოლოყაშვილის ქუჩის დასახელება ბერი გაბრიელის სახელწოდებით შეიცვალა, დეპუტატებმა მხარი კიდევ ერთ გადაწყვეტილებას დაუჭირეს. ჩოლოყაშვილის სახელით დამისამართდა საბურთალოზე იპოდრომის მიმდებარედ მოწყობილი ახალი გზა. ფიქრობდით, რომ ქაქუცას მეტი დაფასება სჭირდებოდა ქართველი ერისგან, ამიტომ შევარჩიეთ საკმაოდ კარგი ქუჩა, რომელსაც აქ მომავალი იმ მხრივ რომ არის სკვერი და მომავალში ჩვენ ვაპირებთ ეროვნული გმირის სტატუსის დადგმას. მაინდა-მაინც მოსახლეობის ნებასკურზე ამის დატანის დაყვანაც არ არის სწორი. ამ ორი ქუჩის დამისამართების საკითხის განხილვაში პროტესტის ნიშნად მონაწილეობა არ მიუღია საკრებულოს უმცირესობას. ნაციონალური მოძრაობის ალტერნატული წინადადება უმრავლესობამ არ გაითვალისწინა. როდესაც მიმდებარედ არსებობს მოსკოვის გამზირი, რომლის თუნდაც ნაწილისთვის შესაძლებელი იყო წოდებულიყო ბერი გაბრიელის ქუჩა და ამის სანაცვლოდ საქართველოს ეროვნული გმირის ქუჩას გადაერქვა სახელი, ეს ჩვენთვის ნამდვილად მიუღებელია. სახელდება არის ძალიან სპეციფიური და მგრძნობიარე საკითხი. ამიტომ ყოველთვის არის ტოპონიმიკის სპეციალისტების, ქალაქის ისტორიის მცოდნეების აზრი საჭირო. იმიტომ რომ საკრებულოში ხდებიან პოლიტიკოსები, რომლებიც ნაკლებად ერკვევიან ტოპონიმიკის ისტორიაში. ალეკო ელისაშვილის პროტესტის მიუხედავად მისი გვარი მოხვდა მხარდამჭერთა სიაში, ისევე როგორც დავით ზურაბიშვილის, რომელიც სხდომას არ ესწრებოდა. ოპოზიცია ხმის გაყალბებაზე საუბრობს და მომდევნო სხდომაზე ამ საკითხის განხილვას ეკმავს.